გამეშვებაც ის ხუცუცა. ახალ ამბებს ხატია მელქაძე და ნიკა კაცია დავაცხა. მე პირობას გაძლევთ რომ საქართველოს კიდევ უფრო გაძლიერდება. ნატოს კარიც გაიღება და თუ ვინმე სამ პროცესის შეჩერება გინდათ, ვერ მოგართვით, განაცხადა ენდი გარსია. ფილმში, რომელსაც რუსეთს საქართველოს ომზე ჰოლივუდი იღებს, ერთ-ერთი მთავარი გმირი ლეიბორისტი გიორგი გუგავა, რომლის როლსაც დენი დევიტო ითამაშებს. ამის შესახებ გუგავამ თვითონ აცნობა ჟურნალისტებს სიტყვებით: ჩემს როლს დენი თამაშობს. დენი თამაშობს გაგონებაზე სოსო შატბერაშვილი გაიქცა და მაცივარი გამორთო. ეკონომიკის მინისტრის ზურაბ ოლოლიკაშვილის განცხადებით, ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკა ისე ყვავის, რომ მის კაბინეტში მუხის მაგი და მრკო მოისხა. Incidenti ოქროყანაში ნასვამ მდგომარეობაში მყოფი მამაკაცი მეზობელი ქალბატონის სახლში შეიჭრა და მისი გაუპატიურება სცადა. თუმცა გაუპატიურება არ გამოუვიდა, რადგან ქალი ეგრევე დანებდა. როგორც დაზარალებული აცხადებს, მას მეზობელმა შეურაცხყოფა მიაყენა, შეურაცხყოფის ქეს სამ თვეში დაადგინა. დღეს ქუთაისის ტყავფეხსაცმელების ფაბრიკა მრავალწლიანი პაუზის შემდეგ კვლავ განაახლა მუშაობა და მომხმარებელს ახალი კატის ტყავისგან დამზადებული ფეხსაცმელი შესთავაზა. მეტალია ფეხსაცმელს ძირი იოლად ძვრება და პირსაღებს სამაგიეროდ ხაფანგად გამოდგება და შესანიშნავად იჭერს თაგვებს. ქართველი მეცნიერების კიდევ ერთი წარმატება: ქიმიკოსებმა გამოიგონეს ახალი, აქამდე არარსებული ქიმიური იარაღი. ხთავ წუთიერ დუმილით პატივიცეთ მათ ხსოვნას. ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით პარლამენტში გასახილველად შედის კანონპროექტი, რომელიც ჯანმრთელობისა და ენერგიის დაზოგვის მიზნით კატეგორიულად კრძალავს სექს ადამიანებს შორის, თუ მათ ჯერ არ შესრულებიათ 30 წელი. ჩვენ მოსახლეობის აზრით დავინტერესდით. ეხლა ახალდაწყებული მაქვს და ალბათ გამიჭირდება, მაგრამ სასურველი იქნებოდა. მინდა დავანება, იმიტომ რომ მუსიკოსი ვარ და რა უკრავო მიშლის ხელს ტიხანიაში. რა თქმა უნდა, კანონი ყველა უნდა მიატოვოს ეს. არავისთვის არ ვარ და აქცეპტებს, რა წელს არ უნდა იყოს, არავისთვის არ ამაკარ. კი, ჯანმრთელობისთვის გაიქნება. როცა საჭირო იყო დავანება და ას ვაპირებ მიშლი. არა. დავანება 1-5 წელია. რამოდენიმეჯერ დავაპირე ამის თავის დანებება, რამოდენიმეჯერ შევწელი, მაგრამ ალბათ უფრო მეტი არის გასაკეთებელი საკუთარ თავთან სამუშაო, რომ დაანებოს და არა, აკრძალოს რა არის, ნების საქმეა რა, როგორც გამოშვებას კულტურის სიახლეებით განაგზავნებ. ნინო ჩხეიძე სოლო კონცერტისთვის ემზადება საკონცერტო ჩაცმულობას, ის სპეციალურად სეკენდ ჰენდში ყიდულობს, რომ რეპერტუარი და სამოსი უფრო შეეფერებოდეს ერთმანეთს. სამეგრელოში ღორის აფრიკული ჭირი მძვინვარებს, ამიტომ სენაკის სახალხო თეატრში გამართა სპექტაკლი „ბაკულა“. როგორც იცით, მუსიკოსი გია ბაღაშვილი დაქორწინდა, ოჯახს კი უფრო მეტი ფული სჭირდება. ამიტომ მიუმორინა 2009, 2010, 11 და 12 წინასწარ ერთად გამართება. მსოფლიო კინოს ვარსკვლავი კირა ნაითლი საქართველოში იმყოფებოდა და ის შემოეწონა აქაურობა, რომ საცხოვრებლად თბილისში რჩება. ამიტომ კარიბის ზღვის მეკობრეებ 4-ში მის ნაცვლად ფიქრია ჩიხრაძე ითამაშებს. მოისმინეთ სასიხარულო ინფორმაცია: თბილისის ერთ-ერთ სამშობიარო სახლში 5 ტყუპი დაიბადა. ნახოთ სიუჟეტი. ესე იგი, მოგეცემება, ჩვენ სამშობიაროში დღეს მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა, დაიბადა 5 ტყუპი, 5 ტყუპი დაიბადა. მინდა გითხრათ, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, კარგად ჩაიარა მშობიარობა. უბრალოდ ცოტა დროში გაიწელა რა, დროში. ესე მეხუთე ბავში რო დაიბადა, უკვე პირველობა დედა დაიწახა. ასე ცოტა შეიძლება ხდება ასეთი კურიოზები. უბრალოდ მე მინდა მიულოცო მშობლებს, მეტ მამას პირველ რიგში, და მართლა გავრავლოთ და გაიხარეთ რა. გაიხარეთ, ყოველთვის გესამსახურში ვარ. რა სამომ კაცო, ბედნიერი ვარ ხალხო, მე თქვენ არ იცით რა ბედნიერი ვარ დღეს. ხუთი ბიჭი მეყოლა, ხუთი ტყუპი ბიჭი მეყოლა. ა ბედნიერი ენაცვალოს мама მაგათ. რა სამომ ბიჭო, აქედან მივიდოდ რესტორანში, თუ მაგათ ვენაცვალე მე. აბა აბა, რა სამომ გახარებული ვარ ადამიანი. ხუთი ბიჭი, ხუთი ტყუპი. აბა თან შემაცვალა, მე შეძლებს ეიმშობიარა.
როგორ ჩერებული იყო 9 თვემდე რა ამობ 9 12-მდე მაინც ავიდოდ მე ხო ვიცი კაცო რა ვარ არ ვიცი მე აბა მარა ნაწყენი ვარ მე ნაწყენი ვარ მე ნაწყენი ვარ ახალ ბებია ხალზე מחרობეზე უფრო სწორად מחרობეზე ძახი თქვენ კი არ გამოვიდა და კი არ მითხრა 5 ტყუბი გეყოლათო ცაცალკე გამოვიდო და აა ბიჭია ბიჭი ამოვიღებდი 200 დოლარს ვაჩუქებდი ახლა ბიჭი გეყოლა 200 დოლარი ხო ნაჩუ ასე გამოვიდა 5 ჯენ კაი 1000 დოლარი კი გადაკეთა ჯიბეში აბა მარა ალალი იყოს კაცო მაგის იყოს კაცო არა პრობლემა ა რა წავიდა ეხლა რა ენაღლება იქნება ანტალიაში ან ბოდრუმში ან სადღაც ბებია ქალი უძახეშენ სადღაც ბებია ჩემი 1000 დოლარი თვალთ არ აკნანახი აბა არა არა არ იყოს არ დავეწე მაგას აბა სახელებს ეხლა ვფიქრობ ორს დავარქვე ბაბუს სახელებს ჩემი ბაბუის სახელებს დავარქვე სხვა ორს დავარქმევ დიდი ბაბუების სახელებს ხო ერთი მჩება ხო ერთი მჩება და აი ისეთ ხასიათზე ვარ რა ჩვენ გინდა მითხარ იმას დავარქვე რა ჩვენ გაგიხარ რუსთავი ორი მე ხო დეკემ რუსთავი ვარ მაგას ვინაცვალე მე არა ბიჭები კარგია მაგ ბიჭები მართლა კარგია მაგრამ ერთი გოგო მინდოდა რა მაინც გოგო მინდოდა რა და ეთერში თუ ვარ მე მინდა ერთი თქვენი ეთერის მეშვეობით ვის არგებულო შემთხვევით და ესეთ პატარა განცხადებას გავაკეთებ რომ ორბის სული ერთ გოგოში თუ იმენ სურველი ხება და დამიკავშირდით არ არის პრობლემა ყველა მიცხობს მე ხო თქვენ გენაცვალეთ მე და გამოშვების ბოლოს სპორტის ამბები. მალე საქართველოს ნაკრებში ჩინელი ფეხბურთელებიც ითამაშებენ. მართალია ჩინელები უხარისხოთ ურტყამენ და მალე ტყდებათ ფეხი, სამაგეიროთ ფედერაციას მათი ყიდვა იაფი დაუჭდა. ესენი არიან მარაგონა, ზიდაზი და კაკო. სამ ნოემბერს ფილარმონიაში გამართება საქართველოს საფეხბურთო ნაკრებისადმი მიძღვნილი საღამო. იქნება სამადლობელი სიტყვები, ბედნიერი წუთების გახსენება და წარჩინებული ფეხბურთელების დაჯილდოება. საღამოს ორგანიზატორია საქართველოს სინიკოსთა კავშირი. ეს ხართ ჩვენს ხართებული ბოლო ინფორმაცია. ჩვენ ზუსტად ერთი კვირით გამშვიდობებით. ნახვამდის.